ერთმა დაგლოცოთ უზეფასო რადიო მსმენელებო, გესაუბრები დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე, წმინდა გიორგის სახელობის უდევსახური 51 კარხანასთან არსებული ტაძრისა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისეთი მოვლენის შესახებ, როგორიც არის რელიგიური ცნების გაპოლიტიზირება და ასევე პოლიტიკური ცნებების გარელიგიურობა. ეს ისეთი მოვლენა გახლავთ, რომელიც დღეს მეტად აქტუალური გახდა. საზოგადოება ხედავ ჩვენ, რომ დამუხტულია აი ამ პოლიტიკური ნიშნით, გამოირჩევა კიდეც აი ესეთი პოლიტიკური აზროვნებით და ეს პროცესები ისეთნაირად გავრცელდა და მოედო ყოველივეს, რომ თვით ეკლესიის წიაღშიც კი შემოიჭრა რაღაც წილ და თავის კვალს ტოვებს ამა თუ იმ პიროვნებებზე და ზოგადად საზოგადოებაზეც. ამდენად ჩვენი მოვალეობა ნათელი მოვფინოთ აი ამ საკითხებს, ამდენადაც შეგვიძლია ამის გაკეთება, რა ცნებას მოიაზრებს თავის თავში რელიგია, კერძოდ მართლმადიდებლობა და რამდენად შეიძლება ის იყოს პოლიტიკურად აქტიური და პირიქით რამდენად შეიძლება პოლიტიკა იყოს ეკლესიაზე ზემოქმედების საშუალება და ესე აქტიურობდეს მის სტრუქტურასა თუ ცხოვრების წესზე. ჩვენ რომ აი ამ საკითხებს კარგად გავერკვეთ, უნდა გავარკვიოთ ერთი რამ, რომ თუ ვინ არის ადამიანები, რომლებიც ეკლესიის წიაღში აპირებენ აი ესეთ რეფორმატორული სულის მოქმედებას და აი ამ პრინციპების გატარებას, და ვინ არიან ის პოლიტიკური რევოლუციონერები, რომლებიც რაღაც რელიგიური ნიშნით მოღვაწეობენ, რელიგიური იდეოლოგიური ესეთი წამსის მსგავსი შეხედულებები გააჩნია და აი ესე ცდილობენ მოიპოვონ ავტორიტეტი. დღეს ხშირად გაისმის ესეთი მოწოდებები საეკლესიო რეფორმების ჩატარებისკენ, თითქოს რეფორმას შეუძლია ყველა პრობლემის მოგვარება, და ჩვენ ამიტომაც ვამბობთ, რომ არის საზოგადოება რეფორმატორები, არის საზოგადოება რევოლუციონერები, რომლებს შეიძლება ტოღობის ნიშანიც დაუსვათ, იმიტომ რომ აბსოლუტოდ ერთი და იგივე სულისკვეთების მატარებელი ადამიანები არიან, ერთნი პოლიტიკაში, მეორენი რელიგიაში. ანუ რეფორმატორებს ჩვენ ეკლესიის წიაღში პოულობთ, რევოლუციონერებს პოლიტიკის წიაღში. საქმე ისაა, რომ რეფორმა, სადაც სულაც არ არის ეკლესიური მოვლენა და მისი მომხრენი და განმახორციელებელნი ოსტატურად მალავენ თავიანთ მიზნებს, ვინაიდან ეს მიზნები არ შეესაბამება მართლმადიდებლურ სწავლებას, და თვითონ რეფორმიზმი როგორც ასეთი ნასაზრდოებია ამასოფლის სულისკვეთები და მხოლოდ მიწიერი ინტერესები ამოძრავებს, გარეგნულად კი მაღალ იდეებზე და იდეალებზე გვესაუბრება. თავად რეფორმატორების იდეოლოგები, როგორც იყო ვთქვათ მეოცე საუკუნის დასაწყისში პარიზის სკოლის წარმომადგენლები, ისინი პირდაპირ ამბობდნენ ესეთ რამეს, რომ რეფორმის განხორციელებას არ ჭირდება რაღაც მეამიტი ეკლესიის უბივატელებიო, არამედ პოლიტიკურად მომწიფებული ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ესეთი რევოლუციური სულით მოქმედება. შენიშნავთ ალბათ, რომ ნახეთ, რეფორმას არ ჭირდება ეკლესიური ადამიანებიო, ესეთი მეამიტიო, არამედ პოლიტიკურად მომწიფებული. რას ნიშნავს ეს, რომ ის პოლიტიკური სულისკვეთება რევოლუციური, რომელიც ამასოფელს ამოძრავებს, ხო, და რომელიც ცდილობს მუდმივად ცვლილებები შეიტანოს სამყაროში და ეს რევოლუციურ სამყაროთი აცოცხლოს ქვეყანა, აი ისევე იმ სულისკვეთების შეტანის ცდელობა გახლავთ ეკლესიაშიც რეფორმიზმი. მაშ რატომ იწყებენ აი ამ საქმეს ის პიროვნებები, ვინც ეკლესიის წიაღში არიან, ხშირად ეს შეიძლება სასულიერო პირებიც იყონ? პასუხი არის ერთმნიშვნელოვანი, რომ მათ სურთ არა კეთილმოწყობა ეკლესიისა, არამედ რევოლუცია მასში და საკუთარი ინტერესების გატარება. სწორედ პოლიტიკური სული, რომელიც არა ჯანსახ მართებულ თქვა სამხედველობას და სწავლებაზეა დამყარებული, არამედ ამ ქვეყნიურზე აგებული ამოძრავებთ აი ამ ადამიანებს.
ამდენად ჩვენთვის, ვინც აი ამ პროცესებს ვადევნებთ თვალყურს, ვხედავთ, რომ რამდენად დაშორებულია ეს მართლმადიდებლური სწავლების თვალსაჩინოს და რა ხდება ზოგადად, ხო, იოლად მოხაზავთ ასეთ ესკიზს, თუ რაგვარი ეკლესიის მოწყობა სურთ აი ამ რეფორმატორებს, რა მოძრავებთ მათ, რატომ გავს ეს პროცესები, ასე ძალიან პოლიტიკურ პროცესებს და აი ამ რევოლუციურ სცენარებს, რომლებიც დრო და დრო იგეგმება ეს ჩვენს ქვეყანაში, იქნება სხვა ქვეყნებში, კაფეოდ წარმოჩინდა მისი სული, დამანგრეველი შფოთისა, რევოლუციური სული, რომელსაც არაფერი კეთილის მოტანა რეალურად არ შეუძლია ადამიანისთვის და საზოგადოებისთვის. საეკლესიო რეფორმებისთვის მავანს, რა თქმა უნდა, სჭირდება ძველი წყობის ადამიანების უგულებელყოფა. ეს იქნება უგულებელყოფაში გულისხმობ ჩვენ წამოწევას წინ იმ ახალი თაობისა, ახალი ღვთისმეტყველებისა, თეოლოგებისა, რომლებიც უკვე გაიზარდნენ აი ამ რევოლუციური ამასოფლიური სულის კვეთებით, რომლებისთვის სიახლე არის რაღაც მეტად მიმზიდველი რამ. ისინი იგნორს უკეთებენ ყოველივე ტრადიციულს ადამიანში და მაღალფორდოვანი ასეთი მჭერმეტყველური სიტყვებით ცდილობენ მოიზიდონ მავანი. და ხედავ ჩვენ რეალურად, რომ სამწუხაროდ ახალგაზრდობა, მათ შორის სასულიერო პირებშიც კი, ახალგაზრდა სასულიერო პირებშიც ხედავთ ეს მოხვებლულობა აი ამ რევოლუციონერიზმით და აი ამ სიახლისკენ სწრაფვით, და რომლებიც ქმნიან გარკვეულ აი ამ სულს, ამასოფლის სულს, რომელიც ძალიან გავს აი ამ პოლიტიკურ მოძრაობას, რომელიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ამაზე იმიტომ საუბრობ დღეს და არავითარ შემთხვევაში არ ვამბობთ ვინმე პიროვნებებზე, არამედ მოვლენაზე და სულისკვეთებაზე, რომელმაც განშვალა ჩვენი საზოგადოება. სწორედ აი ამ ტკივილზე გვაქვს საუბარი დღეს და ჩვენ საქმე გვაქვს არა საეკლესიო რეფორმების მცდელობებთან, არამედ ამსოფლიურ რევოლუციურ უტოპიასთან. ის მიუღწევადი მიწიერი იდეალიზმით გაჯერებული ადამიანების რაღაცა ეკლესიის მოწყობის პრინციპს, და ამის ანალოგი უკვე იყო საბჭოთა რევოლუციის დროსაც. ნახეთ რა ხდებოდა მაშინ, დარტყმა ხორციელდებოდა როგორც ხილ გარეგნული დარტყმა ხორციელდებოდა ეკლესიაზე დევნის სახით. მეორე ფორმა დევნისა იყო განმახლებლების, რეფორმატორების, ესე იგი შეგზავნა, ასე ვთქვათ, ეკლესიის წიაღში და იქ რევოლუციური შფოთის მოწყობა. აი ეს ორი პრინციპი ამოძრავებდა მაშინ საბჭოთა ხელისუფლებას, და იგივე რევოლუციური პრინციპები მოქმედებს დღესაც ეკლესიას, თუ დავაკვირდებით ამას. ერთი გარეგნული პროცესი, რომელიც უტყამს ეკლესიას, მაგრამ გაცილებით უფრო საშიშია შიდა პროცესი, როცა შიგნიდან ხდება ეკლესიაზე დარტყმა, თვითონ ისე მზაკვრულად და შენიღბულად, რომ თავად ეკლესიის წევრებიც კი ვერ ხვდებიან ხშირად რაშია საქმე. რეფორმატორები ორგვარად მოქმედებენ. იქ სადაც შეუძლებელია მერთ თავისი იდეების გატარება, ისინი ასე ამბობენ, რომ არსებობს პლურალიზმი, ანუ აზრების სხვადასხვაობა არის დაშვებული, თავისუფალი საზოგადოების წევრები ვართ და ასე შემდეგ, და შენ შენი აზრი გაქვს, მე ჩემი აზრი და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც კი მოიქცევენ სიტუაციას თავის ხელთ, მაშინ ამბობენ, რომ თქვათ მართლმადიდებლური ძველი ტრადიციული ხედვა, ეს უკვე არის ანაქრონიზმი, ანუ არის ჩამორჩენილობა და ან რაღაც რუსული სცენარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ადამიანები ეყნობიან არა საეკლესიო ტრადიციის სწავლებასა და პრინციპებს, არამედ დემოკრატიულ მიდგომებს ანერგავენ, ასე ვთქვათ, ეკლესიის წიაღში. ანუ ეს დემოკრატიული ფასეულობა ხდება ის იდეალი, რომელიც ჩთილავს მართლმადიდებლურ სოფხედვას. ეს არის პრობლემა თანამედროვე საზოგადოებისა, რომელიც, როგორც გითხარით, ეკლესიის წიაღშიც ნელ-ნელა დახულობს თავის ადეპტებს. ეს არის წმინდა დემაგოგიური ლოგიკა და
აზროვნება ზოგადად, სადაც ძნელია საერთოდ კაფიო აზრის გამოტანა, ყველაფერი მეტად ორაზროვანია, ბუნდოვანია, მაგრამ ჭერმეტყველურად დალაგებული. და როცა საგმე დოგმატურ საკითხს ეხება, იქვე ვხედავთ ლავირებას, გადახტომას ხანერთ საკითხიდან მეორეზე, მეორედან მესამეზე და არ გაძლევს ეს ადამიანები იმის საშუალებას, რომ თავისი ეს მანკიერი პოზიცია კარგად იყოს წარმოჩენილი. რეფორმატორები ვერ იაზრებენ აი ამ საკუთარ პასუხისგებლობას, თუ რამდენად შეუძლიათ დააზიანონ ეკლესია თავისი ეს გამოხტომებით. კიდევ უფრო საფრთხის შემცველია, როდესაც თავად ეკლესიაში იქნება რაღაცა თითქოს და ბრალებში ვთქვათ პარალელური ეკლესია, რომელიც არ ემორჩილება დადგენილ წესწყობას, მოცემულობას ეკლესიაში და ქმნის ცალკე ფარულ რაღაც ეკლესიას, პარალელურ რაღაც წიახსვლებს, რომლებიც ცხადია საშინლად და დამანგრევლად მოქმედებენ მთლიანად ეკლესიაზე. დღეს ჩვენ უკვე აი ამას პროცესებს ვიმკიდავ, ხედავთ, ვინც დაკვირვებული არე კიდევ უფრო მკაფიოდ ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ ეს რევოლუციონერები ვერ ფლობენ რეალურ სიტუაციას და ვერც ძალაუფლებას ცხადია და ვერ აცნობიერებენ, რომ ეკლესიას არა პიროვნება, თქვათ პატრიარქი და იერარქია, არამედ თავად უფალი განაგებს პირველ ყოვლისა და შემდეგ უკვე იერარქია და ეს არის ცოცხალი ორგანიზმი ქრისტესი და რომლის თავი თავად ქრისტია და ეს ფუნქციები კიდე ეკლესიაში განაწილებული აქვს იერარქიის დონეზე, პატრიარქიდან დაწყებული რიგითი მორწმუნეთი დამთავრებული. ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელშიც ხდება საოცარი ჰარმონია, სინერგია, ესე იგი ადამიანისა და ღმერთისა. ჩვენ რა თქმა უნდა გარკვეულწილად ვეთანხმებით იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ თანამედროვე სამყაროში და ეკლესიაშიც არის ბევრი რამ მოუწყობელი, ბევრი პრობლემა, ამაზე არც ვთავობთ ჩვენ, ხომ? მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ქრისტიანის სულისკვეთებაც უნდა შეიცვალოს დროის მიხედვით, როგორც დრო ცვლის დღეს ყოფას ჩვენს ირგვლივ და რეფორმაზე სასურველი რეფორმა ეს თუ არასასურველი, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ვხედავთ, რომ იცვლება რაღაცები ქვეყანაშიც, ზოგადად მსოფლიოშიც, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ამის უფლება, რომ ეკლესიაც ესეთი ცვლილებების ობიექტად გავხადოთ ჩვენ, იმიტომ რომ მას ღვთისგან დადგენილი წესგანგება გააჩნია და არა ადამიანური. სწორედ ადამიანურის სიჭარბემ და სულისკვეთების მოჭარბებამ ეკლესიაში მოიტანა ეს ტრანსფორმაციის სურვილი, რომ თითქოს და ეკლესია უნდა იყოს ახლებურად მოაზროვნე, არ უნდა ჩამორჩეს ცივილიზებულ სამყაროს და მისთანა, რასაც ხშირად ხედავ და გვესმის დღეს ეკრანებიდან. თანამედროვე ადამიანი დაეჩვია აი ამ პოლიტიზირებულად აზროვნებას, რევოლუციონერულად აზროვნებას, დემოკრატიულად აზროვნებას და ეს სული შეაქვთ ეკლესიაში და ამ დროს ეს სულაც არ არის ეკლესიის სული, ეს უცხოა მისთვის და აი ამ ტიპის მართველობა ეკლესიაში არის ყოვლად დაუშვებელი. ამიტომ დღესაც, როდესაც დავაკვირდებით ამ მოვლენებს, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, სწორედ აი ამ ჭრილშუქში უნდა განვიხილოთ ეს პრობლემა და არავითარ შემთხვევაში არ დაუწვრილმანდეთ ცალკეული თუნდაც სასულიერო პირის ერთეული სასულიერო პირების რაღაც არასწორ მოქმედებასა თუ ქმედებაზე, არამედ მთლიანად პროცესს შევხედოთ და ეკლესიის ორგანიზმს შევხედოთ ისე ჯანსაღად, როგორც ამას ითხოვს ჩვენგან ეკლესია და მაშინ დავინახავთ, რომ სნეულება ყოველთვის იყო მის წიაღში და ეს დამახასიათებელია, მაგრამ ამ სნეულებას ჭირდებოდა კურნება და თუ არ იკურნებოდა, ხდებოდა ქირურგიული ჩარევა, ასე ვთქვათ, მოკვეთა ეკლესიისაგან იმ ადამიანებისა, რომლებიც მის წიაღში ბუნდოვანებას და შხამს, ასე ვთქვათ, ავრცელებდნენ.
ასე რომ აი ამ სრულით ცდილობენ როგორც გითხარი, ცხადია ეს არ გახლავთ რევოლუციონერების საბოლოო მიზანი, ისინი მთლიანად ცდილობენ დაეუფლონ სიტუაციას, იმიტომ რომ ერთი აზრებით არიან, ასე ვთქვათ, განშვალული ისინიც რეფორმატორებიც და რევოლუციონერებიც და აი ესეთი სამი ასე ვთქვათ ძირითადი სცენით შეგვიძლია ჩვენ ჩამოვაყალიბოთ ესენი, ეს არის უგუნურების პროპაგანდა, გაუნათლებლობა და უსინდისობა. უგუნურებაში ჩვენ გულისხმობთ იმას, რომ მართლმადებელ სწავლებას გააჩნია თავისი გონი, თავისი სოფხედვა, მყარი მტკიცე 21 საუკუნოვანი, რომელიც რევიზიას არ საჭიროებს და არანაირ ცვლილებას. გაუნათლებლობაშიც ამას გულისხმობთ, რომ არა წიგნიერებას ზოგადად, არამედ სწორედ მართლმადებელ სწავლების რეფორმისაციის მცდელობას და გაუნათლებლობას იმ კუთხით, რასაც ჰქვია მართლმადებელი ტრადიციის პატრისტიკის სიღრმისეული ცოდნა და დოგმატიკისა და კანონებისა, რომელიც საერთოდ აღარ სურთ თანამედროვეს, მათ შორის უკვე ეკლესიის წევრებსაც კი. აი ესეთ დროში უკვე ვცხოვრობ ჩვენ და უსინდისობაა ის, როდესაც მთლიანად უგულებელ ყოფილია მამებისეული პრაქტიკა ცხოვრების სტილისა და გადასული არიან ზნეობრივი დეგრადირებისკენ სწორედ აი ამ რეფორმების შედეგად. იმიტომ რომ რეფორმა რასაკეთებს? რომ ცოდვას არბილებს. რეფორმა ამბობს, რომ იმ ძველი წესრიგი ცხოვრება უკვე არის შეუძლებელი, ამიტომ ჩვენ უნდა თქვათ დავაქორწინოთ მართლმადიდებელი და არამართლმადიდებელი, ან შეგვიძლია დავწეროთ ჯვარი ღვთლებს მეორეჯერ ან მესამეჯერ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შეარბილონ დამოკიდებულება სოდომურ ცოდვასთან თქვათ და ასე შემდეგ. ეს პროცესები ვითარდება, ძლიერდება და ხშირად მოაქვს საშინელი ზიანიც ჩვენი ყოფისთვის, ზოგადად საზოგადოებისათვის. რეფორმატორი დახშული აქვს ეს გულისკარი, შეიძლება ითქვას, იცავს თავის თავს აი ამ მართლმადიდებლური მსოფხედველობისაგან, მას ეს უკვე სმენია, იცის რომ ეს რაც არის, როგორ არის, მაგრამ სურს ახლებურად აზროვნება და ამახლებული აზროვნების უფლებას და საშუალებას არაძლევს ვინ? არაძლევს ისევ და ისევ ის ძველი წყობის ადამიანები ეკლესიაში, რომლებიც ამბობენ, რომ ამის შეცვლა არის შეუძლებელი და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. გავიაზრებთ რა, რა არის ეს განდგომილება თანამედროვე ადამიანისა. უკვე დავინახავთ, რომ აი ამ ადამიანებს შორის, ვისაც ჩვენ რეფორმატორები და რევოლუციონერები უწოდეთ, არის ტოლობის ნიშანი, განხორციელ და უდიდესი ჩანაცვლება, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტი ქრისტიანობისა რაღაცა უნივერსალური რელიგიურობით, სადაც რელიგიაში არ მოიაზრება ერთი ჭეშმარიტის წმენას თავისი სწავლებით, მტკიცე სწავლებით, არამედ აბსტრაქტულ მოვლენასთან გვაქვს საქმე და ყოველივე ამ სამყაროში ცვალებადი რევოლუციონური სახით იცვლებაო, ამბობენ ისინი, და უნდა შეიქმნას ისეთი უნივერსალური რელიგია, რომელიც აი ამ ძველ გადონაშთებს, რომელიც არსებობს სხვადასხვა რელიგიებში, ყველაფერს წაშლის და ახლებურად ყველა ერთ ჯგუაზე, ასე ვთქვათ, გლეხურად რო ვთქვათ, დადგება. ეს არის ის გადაგების სტილი, რომელიც ახასიათებს რეფორმატორებს. ის რომ დღეს არ ესმით ჭეშმარიტი სულის და მართლმადიდებლური სწავლებისა, როგორც მოძველებული ქადაგების ფორმისა, ეს არნიშნავს იმას, რომ ეს ფორმა ქადაგებისა არ ვარ გადამოძველდა, არამედ იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს უბრალოდ აღარ სურთ ძველებურად აზროვნება, ეს უკვე არა მოდურია, არა პროგრესიულია და თანამედროვე სამყარო, რომელიც უკვე გაგიჟებით ილტვის რაღაც სიახლეებისკენ, მისთვის ეს მოძველებული თეოლოგია არის კოშმარი, ყელში ვყავართ, რო იტყვიან მსოფლიოს, და ამიტომაც მავანი სხვადასხვა კუთხიდან და სხვადასხვა სახით, მზაკვრული ფორმებით ურტყამს აი ამ ეკლესიას, მათ შორის ჩვენ საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელ ეკლესიასაც. სწორედ ეს არის ქვეტექსტი ამ ყველა ბრძოლისა, რაც ეკლესიის წინააღმდეგ ხორციელდება. რეფორმატორებს ყავთ თავისი თეოლოგები,
და თეოლოგებს შეიძლება ბჭყალებში უწოდოთ, იმიტომ რომ ეს სულაც არ არის მათი აზრები, რომელსაც ჩვენ ვისმენ დღეს ტელევიზიით, ვისაც აძლევენ ამ პროპაგანდის საშუალებას, ეს სულაც არ არის ღვთისმეტყველება, ეს არის ადამიანზე აგებული და ადამიანური სოფხედველობა, რომელიც გამორიცხავს თავის თავში ზეციურს, მარადიულს, ჭეშმარიტებას, არამედ მხოლოდ ამ სოფლიური ინტერესებით არის ხშირ შემთხვევაში პოლიტიზირებული ინტერესებით არის განშვალული. ეხლა რა შეეხება პოლიტიკურ თეოლოგიას, ეს რევოლუციური ღვთისმეტყველება, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში, ეს იმაში გამოიხატება და მდგომარეობს, რომ საფუძვლიანად ხდება გადაფასება თავისი დამოუკიდებლობისა ეკლესიასთან მიმართებაში, ხო? შექმნა პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ცალკე განხრაც არსებობს პოლიტიკური თეოლოგია. ანუ ეს ადამიანები რევოლუციონერებს გულისხმობ ჩვენ, პოლიტიზირებულ რევოლუციონერებს, ისინი მუდამ ცდილობენ ეს თავისი სულისკვეთებით ამოძრავონ ეკლესიაც და თავისნაირებს პოულობენ ეკლესიაშიც. ეს არის მე რევოლუციების სახით ვლინდება ეს მაიდანი, თქვა ცნობილი, უკრაინაში ვარდისფერი თუ ნარინჯისფერი რევოლუციები. ყველა რელიგიური ნიშნან თვისებით გამოირჩევა და ამ რელიგიურობას ცხადია იდეოლოგიური სახე გააჩნია, და თუმცა ყავს თავისი ლიდერების, თავისი მხსნელები, ასე ვთქვათ, რომლებსაც შეუძლია მათი ჭკუით ამ სამყაროს გამოცვლა, შესწორება და გამოსწორება. და კანონიკური საკითხებისადმი ესეთი დამოკიდებულება ხდება, რომ რეფორმატორების ინტერესებში არ შედის ეს კანონიკურად აზროვნება, თქვათ, იგივე უკრაინის ავტოკეფალიის საკითხთან დაკავშირებით, არამედ პოლიტიზირებულად ახორციელებენ ამას და ამიტომაც ამბობენ, თუ მართლმადიდებლური პოზიცია არ ეთანხმება მათ შეხედულებებს, იოლად მოგაწებებენ იარლიხს პრორუსულისა ან პროსაბჭოთა გადმონაშთისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს დღეს კარგად მუშაობს, ხედავ ჩვენ ამას, საზოგადოება ამით იოლად მანიპულირდება და იოლად იმართება კიდეც, და იმიტომ რომ მთელი პროპაგანდა მასმედიისა ამის კენ არის მოწყობილი, რომ ადამიანებს რაიმენაირად ჯანსაღი აზროვნება არ მიეწოდოს რომელიმე მხრიდან. ედგვარი გადასვლა ქრისტიანული ღვთისმეტყველებიდან რაღაც პოლიტიკურ რელსებზე, და ამას ხედავ ჩვენ როგორც კი რელიგიაში, ისე პოლიტიკაში. ანუ აქ არის პროცესი, ესეთნაირად შეიძლება წარმოჩინდეს, რომ ორი ქიმერაა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური რელიგია და რელიგიური პოლიტიკა. ამდენად პოლიტიკური თეოლოგია არის ერთგვარი რელიგიურობით გამორჩეული ემსახურება კიდეც აი ამ პროცესებს, მოჩვენებითი პატრიოტიზმით, მოჩვენებითი ნაციონალიზმით, სინამდვილეში ძირფესვიანად ანადგურებს კიდეც აი ამ ტრადიციულ წესწყობას, და თანამედროვე დემოკრატია ამის საუკეთესო ნიმუშია. ის აღმერთებს ადამიანს, მის უფლებების რაღაც გაღმერთება ხდება ადამიანის უფლებებისა, ხო, რაღაცა ავტონომიური ადამიანი შეიქმნა დღეს ღმერთის გარეშე, და ეს ავტონომიური ადამიანი ცდილობს ყველგან, მათ შორის ეკლესიაშიც, შეყოს თავისი თათები და იქ შერყვნას ის ყოველივე, და ყოველივე ამას, რა თქმა უნდა, აკეთებს ადამიანზე აპელირებით, რომ აი ყველაფერს ჩვენ ადამიანის კეთილდღეობისთვის ვაკეთებ. და სინამდვილეში ღმერთის ნება ზოგადად არის მთლიანად უგულებელყოფილი. ნუ ვითარება იმგვერათა, რომ ყოველი რელიგიური პროცესი ემოდროულად პოლიტიკური ხდება, ჩვენ აი ამისი მომსწრენი გავხდით დღეს. ხორციელდება ორი ცნების შეწმა, ანუ პოლიტიკისა და რელიგიის. პოლიტიკა ინერგება რელიგიაში, ხოლო რელიგია პოლიტიკაში და კვლავ რელიგიაში გადადის. ასე რომ საღვთისმეტყველო საკითხებით სწორედ აი ამ პოლიტიკური ვითარებიდან იზომება დღეს. თუ გითხარით კიდეც, რომ აი მაგალითისთვის უკრაინის საკითხები ავიღეთ, იგივე ხდება ნებისმიერ სფეროში, როცა მიდის საუბარი, ვთქვათ, ეკლესიის ცნობიერებაზე, თუ როგორია მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლება ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. გადავდივართ ეგრევე ახალ თეოლოგებზე, მოდერნისტებზე, ეკუმენისტებზე, რომლებიც სწორედ აი ამ პოლიტიკურად მომწიფებული ტიპაჟები გახლავენ, და ეს პოლიტიკა კიდევ ვისგან იმართება, ღმერთმა უწყის.
შედეგად, აი ამ პოლიტიკოსების, რევოლუციონერი პოლიტიკოსებს გულისხმობთ, ჩვენ თავისთავად არა ჯანსაღ პოლიტიკას, რომელიც აუცილებელია ქვეყანას უნდა ყავდეს პოლიტიკა, უნდა ქონდეს და უნდა მართავ იმართებოდეს ხელისუფლება ამისთვის არის და ეს გარდაუვალი პროცესია, ჩვენ ამაზე კი არ დავუდოთ. აქ საუბარია რევოლუციონიზმზე, რომელიც ცვლის ყველაფერს, მათ შორის მთლიანად ეკლესიისაც და ადამიანის სულიერი გადაგვარება და ფერისცვალება დაგეგმილი უარესობისკენ. ეს არის პრობლემა და ამაზე ვამახვილებ ჩვენ აქ საკითხს და ეს ტენდენცია სასულიერო პირების მოღვაწეობისა, თქვათ, სეკულარულ სამყაროში მიჩნეულია ნორმად, როცა მაცხოვნებლად მიიჩნევა პოლიტიკური განცხადებების გაკეთება, თუნდაც ყოველად მიუღებელისაც კი და ხედავ ჩვენ ამას დღეს რეალურად, რომ უხეშად ხდება ეს ჩარევები, როგორც სასულიერო პირების სამწუხაროდ რაღაც საერთაშორისო პოლიტიკის დონეზე, ისე პირიქით საერთაშორისო პოლიტიკის ჩარევა შიდა საეკლესიო საქმეებში. და ჩვენ გვაქვს კონკორდატი დადებული სახელმწიფოსთან, ანუ ეკლესიას და სახელმწიფოს შორის ურთიერთობა სწორედ აი ამ ნიშნით არის გამორჩეული და ამის მოსვენებას არ გვაძლევა. ჩვენ ეს არის პრობლემა თანამედროვე თეთრი ძირითადი, რომ მათ სურთო ეს სეკულარული სული შეიტანონ იქაც ეკლესიაშიც და ამას ეს კონკორდატი არ აძლევს ამის საშუალებას, იმიტომ რომ აქ გამიჯნულია ორივე უფლებები. ამიტომ ამას კარგად უნდა იაზრებდეს თანამედროვე საზოგადოება და როგორც ეკლესიის წევრი, ისე მის მიღმა საზოგადოებაც, რომ ამის უფლება ჩვენ დღეს კონსტიტუციით არ გვაქვს, რასაც დღეს შეიძლება მარაზმი უწოდოთ ჩვენ, როცა ესე უხეშად ხდება ერთის მეორესთან ჩარევები. და ამგვარი ფერის ცვალება, ვთქვათ, ცუდი გაგებით, ხო? სათნოებად არის მიჩნეული დღეს, ამას აპელირებენ, ამას აჟიტირებენ, ამას რეკლამას უკეთებენ და სწორედ ესეთი პოლიტიკოსები და ესეთი სასულიერო პირები ფაქტურად ერთი და იგივე საქმეს აკეთებენ და ამას ასხავენ წყალს, ხო? ეს არის ფაქტი. პიროვნება აი ამ კოლექტიურ, ასე ვთქვათ, პოლიტიზირებულ სიტუაციაში ერთგვარი მსხვერპლი ხდება აი ამ საზოგადოებრივი მანიპულირებისა, სადაც ქრისტიანი არა ღმერთის სწავლების, არამედ ამქვეყნიური ინსტრუმენტი ხდება უბრალოდ, რომელსაც მართავენ თავის ჭკუაზე და ზომბირება ხდება, შეიძლება ითქვას, საზოგადოებისა. ეს არის მორიგი სეკულარული მიდგომა სტრუქტურული, როცა ფაქტურად ჭანჭიკის როლს ასრულებ და არა პიროვნებისა აი ამ საზოგადოებაში, რომელსაც ამ დემოკრატიული ფასეულებების მიხედვით ძალიან იოლად შეიძლება მართო ისე, როგორც ეს ვიღაც მავანს სურს და არა ისე, როგორც რეალურად ადამიანს ამისი სურვილი და შესაძლებლობა გააჩნია. ეს რეფორმატორები, როგორც გითხარით, პოლიტიზირებულები, თავის ამოცანებს და მიზნებს აყენებენ საზოგადოების წინაშე და ამავდროულად ეს პოლიტიკური მიზნები უკვე რელიგიურადაც კი აღიქმება. ანუ ჩვენ ამას გვინდა, რომ ხაზი გაუსვა და დაინახო საზოგადოებამ, რომ არ შეიძლება ეკლესიაში იყოს შემოტანილი რაიმე ამასოფლიური პრინციპი. ეკლესიას თავისი სული გააჩნია, თავისი სწავლება და აი ამ კუთხით უნდა საზრდოობდეს საზოგადოება და როგორც კი ამის ნგრევა იწყება, მაშინვე იწყება პრობლემები, განსაცდელები ეკლესიაში, სახელმწიფოში, ზოგადად და ეს ყველაფერი კრიზისის მანიშნებელია, პირველ ყოვლისა სულიერი კრიზისისა, როცა ასეკულარული სული იჭრება ეკლესიურ ცხოვრებაში. რელიგია როგორც პოლიტიკა და პირიქით პოლიტიკა როგორც რელიგია. ეს არის დევიზი თანამედროვე პროგრესისტებისა. ისინი ვერ იაზრებენ, როგორც გითხარით, აი ამ საშინელ ტრაგიკულობას, რაც შეიძლება დამართონ ამითი სახელმწიფოს და ზოგადად ეკლესიას და ამ პასუხისგებლობის გააზრებისკენ ჩვენ მოუწოდებთ სწორედ ჩვენი შეგონებებით, ძმური სიყვარულით და თუ ისინი არ შეიგონებენ ყოველ შემთხვევაში საზოგადოება მაინც უნდა გაიგოს, რომ რასთან გვაქვს ხალხო საქმე, რა პროცესებთან და როგორ შეიძლება თუ არ შეიძლება აი ამ
პროცესებში ასეთი აქტიური მონაწილეობის მიღება და სად უნდა იყოს ჯანსაღი საზოგადოება, მართმოწინა ქრისტიანი და სად უნდა იყოს რა ადგილი უკავია პოლიტიკას და რა ადგილი რელიგიას ადამიანის ცხოვრებაში, ეს უნდა იყოს კაფიოდ განსაზღვრული. იდეოლოგია გახდა რელიგია. ანუ იდეოლოგია ისინი ამბობენ, რომ ჩვენ არა უბრალოდ აი ამ წესწყობის წინააღმდეგი ვართ, არამედ ჩვენ იდეოლოგიურად სხვა ადამიანები ვართ. ჩვენ უნდა გარდაქმნათ ადამიანი. ამას გვეუბნებიან დღეს ჩვენ. უნდა შეიცვალოს მთლიანად წყობა და ვინც ასე ვიწრო გაგებით უყურებს, რომ აი დღეს ერთი პარტია და ხვალ მეორე იქნება, რომელიც უკეთესად მაჭმევს მე და უკეთეს ასფალტს დააგებს, ეს სულაც არ არის ამ მთავარი რევოლუციონერების იდეოლოგია. ეს არის ის მოჩვენებითი, რომელიც მასებზე მოქმედებს და ფარულ კუთხით მას სულ სხვა გაცილებით უფრო ღრმა მისტიკური, ცხადია ცრუ მისტიკური იდეები ამოძრავებს. აქ არის თავისი ედემი აქვთ, თავისი ცხოვნება აქვთ, თავისი სათნოებები აქვთ, თავისი წმინდანები ყავთ, თავისი მხსნელები ყავთ ამ ადამიანებს და მათი ღმერთია არა ჭეშმარიტი ღმერთი, არამედ მამონა. ასეთია პოლიტიკური ვითარება, პოლიტიკური რელიგიურობა, რომელმაც მოიტანა უამრავი პრობლემა უკვე საზოგადოებაში და კიდე მოიტანს მრავალს, თუ გონზე არ მოვედით ჩვენ. ასეთი პოლიტიკანების სამშობლოსადმი სიყვარული და ტრადიციისადმი სიყვარული არის ფასადური გამონათქვამი, მათ საერთოდ არ ესმით რა არის ტრადიცია თავისი ღრმა მნიშვნელობით, საერთოდ არ ესმის რა არის მართლმადიდებლობა თავისი ღრმა მნიშვნელობით. ისინი მიიწვიან რაღაც ამაღლებული კოსმოსურისკენ, პროგრესიულისკენ, მაგრამ ეს პროგრესიული არის როგორც წესი მითი იმისა, რომ შეუძლიათ სამყაროს გარდაქმნა და სამყაროს გარდაქმნა არ შეუძლია ადამიანს ამ სოფლიური მეთოდებით. ეს არის ამქვეყნიური კრახი, ამქვეყნიური სადმი ლტოლვა, როგორც ღვთაებრივისადმი, და ეს არის ის საბოლოო შედეგი და მიზანი იმ ანტიქრისტიანული სულისა, რომელიც მოიყვანს ბოლოს ანტიქრისტეს. ჩვენ რატო ამბობთ ამას, რომ ანტიქრისტეს ორი მნიშვნელობით ექნება და დატვირთვა, როგორც გენიოსისა, რომელიც აი ამ პოლიტიკურ ვითარებაში ყველაზე გამჭრიახე გონების აღმოჩნდება და იტყვის, რომ მე შემიძლია ყველა პრობლემის მოგვარება, და მეორე მხრივ როგორც ღმერთისა ის პრეტენზიას გამოაცხადებს, როგორც უნივერსალური რელიგიის ბატონ პატრონისა და მეუფისა და ამქვეყნიური მეფისა და ღმერთისა. ეს იქნება ის სული, რომელსაც დღეს უკვე კაფიოდ ეყრება ნიადაგი და ეს უნდა დავინახოთ ჩვენ. სწორედ ამისკენ არის ჩვენი საუბარი და სწორედ ამაზე უნდა ამახვილებდეს ყურადღებას თანამედროვე ჯანსაღად მოაზროვნე საზოგადოება, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი მსაკრობა, რომელიც კი არსებობდა კაცობრიობის ისტორიაში, როცა ღმერთის ჩანაცვლება ხდება ანტიქრისტეთი. და ეს ანტიქრისტეები უკვე მრავლად არიან და მათი მოქმედების და დევნის ფორმები გაცილებით უფრო მზაგრული გახდა დღეს, ვიდრე ეს იყო გუშინ და მანამდე. ღმერთმა დაგლოცოს და შეგვიწყალოს. გესაუბრებოდა დეკანოზი კონსტანტინე.